ჩვენ ახლა გამოჩენილი ქართველი ენათმეცნიერი საკაკი შანიძის სახლ-მუზეუმში ვიმყოფებით. თუ როგორ მდგომარეობაშია მისი სახლი, ერთად ვნახოთ. აკაკი გაბრიელიძე შანიძე 1987 წელს სოფელ ნოღაში დაიბადა. ოჯახში მეოთხე შვილი იყო. სიღარიბეში გაზრდილმა ენათმეცნიერმა ჯერ ქუთაისში, მოგვიანებით კი პეტერბურგში განაგრძო სწავლა. შანიძე თბილისის უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამაარსებელიცაა. რაც შეეხება სახლ-მუზეუმს, ადგილობრივთა თქმით, სახლ-მუზეუმმა 1997 წლიდან მხოლოდ 2 წელი ფუნქციონირა. ფოტოალბომები, ხელნაწერები და პირადი ნივთები კი, რომლებიც მუზეუმში იყო დაცული, ახლა სოფელ ნოღის მისივე სახელობის სკოლაში ინახება და ელოდება პატრონს, რომელიც ჯერ არ ჩანს. ძალიან რა ვიცი, გვინდა სოფელს რომ იყოს მუზეუმი და ჩვენი სოფლის შვილი არის, კვიდრი არის. ჩოხატაულები გვეუბნებოდნენ, ვაშინ გურიას ეკუთვნოდა ეს სოფელი და ესე იგი მოგვეციტო აკაკი და ჩვენ ავაშენებთ მაგ მუზეუმსო. ალი შენობის აშენებას გვირდებიან, უკვე რამდენიმე წელიწადია. ახლა ქალაქის მერიც საქმის გურშია ამის თაობაზე, ადგილობრივი ხელისუფლებაც საქმის გურშია არის, ბატონი ალექსი ბოცვაძე საქმის გურშია, მაგრამ ახლა ნათქვამი არის კი ბატონ, მაგრამ სურვილი ერთია და შესრულება მეორეა. სახელობის სოფელში ერთი პატარა შენობა მაინც არ უნდა იდგეს, სადაც რასაც სახლ-მუზეუმს დავარქვენდა, სადაც მისი პირად ნივთები იქნება გამოფენილი. არ გავა წელი, რომ 27 თებერვალს აკაკი შანიძის დაბადების დღეს ერთ აკადემიურ საათს უთმობთ ბავშვები მოყვავს და აკვატარებთ გაკვეთილს. ფილოლოგის მასწავლებელი, კერძოდ ნათელა ბრეგაძე აქ ატარებს გაკვეთილს და ახლა ასეთ შენობაში ბავშვების შემოყვანა სხვას რომ თავი დავანებოთ სახიფათოა, ხო? ადამიანი, რომელსაც უზარმაზარი წვლილი მიუძღვის ქართული ენის განვითარებაში, მისი მუზეუმი სამართლებრივ მდგომარეობაშია, დანგრეული, დაშლილი და არის შემთხვევები, როცა მოდის ექსკურსიაზე ბავშვები, კითხულობენ სად არის სახლ-მუზეუმი. ამოდიან ზემოთ და უკან გაწმილებული ბრუნდებიან. არის კიდე ქართველ ხალხში იმის სურვილი, რომ ქართული ენა ისწავლონ ბავშვებმა და განვითარდეს ქართული აზროვნებით, ახალგაზრდობა. გამგეობა დაპირებული არის. როდის დაწყვეტა გამგეობა? მე როგორც ვიცი, ერთი ორი თვის უკან ის წარმოულობა საერთოდ ბრძანდებოდა, ბატონ ეგაკი იმის ოჯახის წევრი იყო, მისული და თხოვა, რომ ან გაანთავისუფლდეს ტერიტორია, ან აშენდეს და გაკეთდეს და მოეწყოს ისეთნა, როგორც ეკადრება მუზეუმს და რომ მოვიდეს როგორც ეკადრება ამ ადამიანს, რა თქმა უნდა, და უპირველესად ჩვენ გვჭირდება ეს, თორე აკაკი შანიძის დამსახურება მსოფლიო მიცის. დაპირებების და მიუხედავად სოფელ ნოღის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლის თქმით, სახლ-მუზეუმისათვის, რომელიც მხოლოდ ერთი ოთახია, აღსადგენი თანხის მოძიება ვერ მოხერხდა. ჩვენ მოგწერა მოსახლეობამ, ადგილობრივი მოსახლეობამ, ჩვენ მიმართეთ მერიას, მერიამ მიმართა რა თქმა უნდა კულტურის სამინისტროს და ძეგლთაგანწმის სამინისტროს, რა იქიდან ამოვიდა ზუსტი პასუხი, რომ ჯერჯერობით ვერ ვარია რამე გაკეთებაზე, მაგრამ ადგილობრივი მუნიციპალიტეტს თხოვენ, რომ თქვენი ბიუჯეტიდან და ბიუჯეტი ჯერჯერობით არა იმდენი თანხები, რომ აკეთდეს და მომავალში ვაპირებთ, რომ რაღაც გავაკეთოთ, გავარემონტოთ, ან შეიძლება ახალიც გავაკეთოთ. თუ ვირამე გამოიძებნა, აუცილებლად გაკეთდება, იმიტომ რომ უყურადღებოდ არ დარჩება. აკაკი შანიძე 1987 წელს თბილისში გარდაიცვალა. მისი სახელი არაერთ ქუჩას, მთასა თუ სკოლას ეწოდა. შანიძე დღემდე ქართული გრამატიკის შემქმნელად ითვლება.